ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი თენგეს სერცვაძე აცხადებს, რომ ქვეყანაში კომენდანტის საათის მოხსნა სავარაუდოდ მიმდინარე თვეში მოიხსნება. ეს გარკვეულწილად დამოკიდებულია არსებული სტაბილური მდგომარეობის დინამიკაზეც ქვეყანაში. თუმცა ვნახოთ ახლა რა გადაწყვეტილებას მიიღებს უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭო. მანამდე კი თემას ტურისტული კომპანია აჭარა ჯგუფის დამფუძნებელთან ერთად გავაგრძელებ. ირაკლი თავართქილაძე გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში აჭარიდან. ირაკლი, დიდმშვიდობის მადლობა თქვენი დროისთვის და მინდა დავიწყოთ უშუალოდ კომენდანტის საათზე და მის მოხსნასთან დაკავშირებულ ღონისძიებებზე საუბრით. რას შეცვლის ეს და რამდენად მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ ხაზგასმით, რომ დავიწყოთ ამაზე საუბარი ხმამაღლა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მიესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. რა თქმა უნდა, ტურიზმი აჭარაში პიკს აღწევს, უკვე ოფიციალურად გამოცხადდა ტურისტული სეზონი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ უკვე თებერვლიდან ვღებულობთ უცხოელ ტურისტებს ისრაელიდან, უკრაინიდან, დაემატა მას ყაზახეთი, ბალტიისპირეთი, ბელორუსია მოგეხსენებათ და რა თქმა უნდა, კვლავ და კვლავ ჩება მთავარ გამოწვევა და მთავარ სირთულედ ის, რომ ტურისტებს ჩვენ უკვე 11 საათის შემდეგ ეგზალებათ ქალაქში გადაადგილება, ეგზალებათ რესტორნებს მუშაობა, გართობის ობიექტებს და რა თქმა უნდა, ტემპერატურა აჭარაში აიწია. დღეს ამ დღეებში ჩვენ ველოდებით 30 გრადუსზე მეტ ტემპერატურას და ადამიანების სახლებში გარეკვას 11 საათზე, როდესაც ჩეულ რეჟიმში ისინი 9-10 საათზე გამოდიან ხოლმე ღამით ბათუმში, სასერნო ბულვარში, პარკებსა თუ სხვადასხვა დასასვენებელ ადგილებში ჩვენი იზოლებულები ვართ, რომ ჩვენი ტურისტები უკვე თავთავიანთ სასტუმროებში თუ ჰოსტელებში გავყაროთ, გავუშვათ და ეს რა თქმა უნდა იწვევს საკმაოდ დიდ დისკომფორტს და აისახება შემდგომ უკვე ტურისტების აქტიურობაზე, ჩამოსვლაზე და რაც იწვევს შემდეგ უკვე ჯავშნების თუ სხვადასხვა რეზერვაციების გაუქმებას. ზუსტად აი ამაზე, ჯავშნების გაუქმებაზე მითხრა კითხოთ ბატონო ირაკლი, რამდენად არის მსგავსი პრეცედენტები უშუალოდ თქვენ შემთხვევაში, აუქმებენ თუ არა ტურისტები ჯავშნებს იმ მიზეზით, რომ ჩვენთან კომენდანტის საათია ძალაში? და ზოგადად რა სითხავენ ტურისტები, ეს თემაც მაინტერესებს ქვეყანაში, როდესაც ჩამოდიან? ტურიზმი ზოგადად დაკავშირებულია ყოველთვის ადამიანისთვის კომფორტთან, დასვენებასთან და როდესაც ტურისტს ექნება დამატებითი დისკომფორტი, ის ყოველთვის გადახედავს თავის პრიორიტეტებს, თუ სად აისვენოს. ეს იქნება თურქეთი, ეგვიპტე, ჩვენ გვყავს საკმაოდ ბევრი კონკურენტი ამჟამად სხვადასხვა ბაზრებზე, დუბაის, ეგვიპტის, თურქეთის სახით. და ვფიქრობთ, რომ ეს ყოველივე არჩევანის შემთხვევაში მიიღებს გადაწყვეტილებას იმ ქვეყნების სასარგებლოდ, სადაც შეზღუდვები იქნება ნაკლები. ჩვენ მაგალითად გამოცხადებული გვაქვს ივლისის თვიდან ლიეტუვიდან და ესტონეთიდან ჩარტერული რეისები ბათუმის მიმართულებით სექტემბრის ბოლომდე და ჩვენი პარტნიორები ყოველდღიურად გვეკითხებიან, თუ რა ხდება ქართულ ბაზარზე, როგორ არის ეპიდსიტუაცია, როდის მოიხსნება ეს რეგულაციები, რადგან არის საფრთხე იმის, რომ თუ რეგულაციები ივლისის თვიდანაც კვლავ ძალაში დარჩება, საერთოდ მოიხსნას ეს ჩარტერული პროგრამები, რაც ერთადერთია ევროპიდან აჭარის მიმართულები და რაც ძალიან დააზიანებს ჩვენს რეგიონს და ჩვენს ეკონომიკას. რაც შეეხება ფასებს, ბატონო ირაკლი, ჩვენ რეალურად გვაქვს უკანაში პრეტენზია, რომ ვართ ღია ასევე ბიუჯეტური ტურისტებისთვისაც. ამ მიმართულებით რა შეიცვლება პოსტპანდემიურ ვითარებაში და თუ არის ფასების მატების მაგალითები, მაგალითად აჭარაში, რას გვეტყვით? დიახ, რაც შეეხება ფასებს 2018-2019 წლებთან შედარებით, რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ტურისტების ნაკლებობა მხოლოდ 20-30%, რაც ქონდა წინა წლებთან შედარებით. კონკურენცია და მოთხოვნის ნაკლებობა იწვევს ფასების დადეპინგებას, ხშირად განსაკუთრებით მაღალბიუჯეტიანი სასტუმროების ფასები ბევრად უფრო ლიბერალურია, ვიდრე ის იყო 2019-2018 წლებში. ასევე ეკონომ-სექტორიც საკმაოდ მიმზიდველ და ბიუჯეტურ ფასებს გვთავაზობს. რა თქმა უნდა, ფასების დაწევა ვერ მოხერხდა ალტო გადაზიდვებზე, სარესტორნო მომსახურებაზე, სადაც ძირითადად იმპორტირებული საქონელია, სადაც დაკავშირებულია ნავთობთან. იქ რა თქმა უნდა, ფასები არ გაძვირებულა, მაგრამ მაქსიმალურად არის შენარჩუნებული. რაც შეეხება ვალუტის გადასახედიდან, თუ ჩვენი ტურისტი ჩამოდის ამერიკული დოლარით თუ ევროთი, მათთვის ფასები ფაქტიურად არ შეცვლილა წინა წლებთან შედარებით. შეიძლება ითქვას, რომ გაიაფებულიც არის ლარის დევალვაციიდან გამომდინარე. რაც შეეხება შიდა ტურისტებს, საქართველოს მოქალაქეებისთვის, რა თქმა უნდა, სარესტორნო სექტორში, ტრანსპორტირებაში თუ სხვადასხვა საყოფაცხოვრებო საგნებზე ფასებმა, ისეთ როგორც არის სუპერმარკეტი, ბაზარი,
კვების ობიექტები, რა თქმა უნდა, ფასები 10-15 ზოგან 20% არის მომატებული. ასე მომდა კითხოთ, უშუალოდ სექტორის სტიმულების და მხარდაჭერის კუთხით, რა ტიპის ღონისძიებების ჩატარება არის ბატონო ირაკლი საჭირო მიღმა იმისა, რომ აუცილებელია კომენდანტის საათის მოხსნა თუ რიგი შეზღუდვებისა და რეგულაციების შემსუბუქება. გარდა ამისა, კიდევ რა ტიპის მხარდაჭერა სჭირდება დღეს სექტორს იმისათვის, რომ უფრო მეტი საერთაშორისო ტურისტი ჩამოვიდეს ქვეყანაში და უფრო მეტად დაიწყოს შიდა ტურიზმი? სამოქმედება ამშვება. Ну, პირველ რიგში შევეხებოდი არა ეკონომიკურ ნაცვლს, არამედ ჩვენ ჯანმრთელობას, ადამიანები, რომლებიც ჩართულია ამ სექტორში, აუცილებელია მათი ვაქცინაცია, რათა მათ გარდა ეკონომიკური შემოსავლებისა თავი უსაფრთხო და ჯანმრთელად იგრძნონ, იმიტომ რომ ადამიანებს ყოველდღიურად აქვს შეხება ჩვენს გიდებს, ჩვენს მძღოლებს, ადამიანებს უშუალოდ, ვინც ემსახურება უცხოეთიდან ჩამოსულ ტურისტებს, მათი ვაქცინაცია არის აუცილებელი, ვაქცინის ხელმისაწვდომობა და რა თქმა უნდა აგიტაცია იმისა, რომ ვაქცინაცია არის აუცილებელი სექტორის და ზოგადად ქვეყნის გადარჩენისთვის. რაც შეეხება სტიმულირებას, ეკონომიკურ სტიმულირებას, მოგეხსენებათ, რომ რამოდენიმე პროექტი, პაკეტი დღემდე იყო ძალაში, ივნისის თვემდე, ეს იყო ქონების გადასახადიდან განთავისუფლებული ტურისტული კომპანიების თუ სატრანსპორტო კომპანიების, ეს იყო საშემოსავლოს რაღაც დონის შემდეგ განთავისუფლება, რომელიც ივნისის თვიდან ფაქტიურად ეს ყველანაირი შემსუბუქება საგადასახადო კუთხით არის შეჩერებული, მაგრამ არ ამგონია, რომ ტურისტული სექტორისთვის 2021 წელი თუნდაც შემდგომი პერიოდი იყოს რაღაცა ძალიან დიდი აღმავლობის და ეკონომიკური გაბრწყინების პერიოდი. ამდენად ფიქრობ, რომ კვლავ მცირეოდენი დახმარების პაკეტების გაგრძელება თუნდაც დეკემბრის თვემდე მიზანშეწონილი იქნებოდა გამომდინარე ბიუჯეტის დაგეგმარებიდან. გამომდინარე კიდე, რომ ტურისტების რაოდენობა მხოლოდ 20-30%-იან ნიშნულამდე მიაღწევს, ამდენად მცირეოდენით კიდევ წახალისება ტურისტული სექტორის და ყველა იმ მიმართულების, რომელიც პირდაპირ არის დამოკიდებული უცხოეთიდან შემოსულ ტურისტებზე, რა თქმა უნდა, მიზანშეწონილი იქნებოდა და საკმაოდ ჰუმანური იქნებოდა ხელისუფლების მხრიდან. მე მგონი დღეს ყველა თანხმდებით და გასაგებია, რომ ქვეყანაში ტურიზმის მიმართულებით სტრატეგია არ გვაქვს, თუმცა მაინტერესებს თქვენი აზრი, რომ გქონდეს, რას უნდა გულისხმობდეს და როგორ უნდა გავუწიოთ კონკურენცია მსოფლიოს სხვა ქვეყნებს. ყველა ქვეყანას აქვს თავისი მიმზიდველობა. ფიქრობ, რომ საქართველოს მიმზიდველობა ეს ჩვენი მულტიკულტურული ქვეყანა, ჩვენი ბუნება, რა თქმა უნდა, რომელსაც ჭირდება მოვლაპატრონობა და არა ქაოტური განაშენიანება. მოგეხსენებათ, რომ სამწუხაროდ ის მიმზიდველი ადგილები ხშირად მახინჯი და უსახური შენობებით უშნოვდება და ტურისტებისთვის ალბათ ბეტონის და ბეტონის ქალაქში ჩამოსვლა არ იქნებოდა. მე ხა ბათუმის მაგალითზე ვამბობ. მიმზიდველი, ფიქრობ, მეტი სიმწვანე, მეტი ეკოლოგიური გარემო, ჩვენი მთის მოვლა და მასი პოპულარიზაცია, ინფრასტრუქტურის განვითარება, რადგან გვაქვს მშვენიერი ადგილები, მაგრამ ამ ადგილებამდე მიღწევა არის შეუძლებელი თუ არა ვერტფრენიდან სპეციალური მაღალგამავლიანობის მანქანებით. ფიქრობ, რომ ინფრასტრუქტურის განვითარება, ფასების ლიბერალიზაცია და რა თქმა უნდა, ეკონომიკის აღმავლობა, პროფესიონალური კადრების ჩამოყალიბება, პროფესიონალიზმის მომსახურების სფეროში მომსახურების დონის ამაღლება, ეს არის ის მთავარი ალბათ სტრატეგიული მიმართულებები, რაც ქვეყანას აუცილებლად ესაჭიროება. ფაქტიურად ჩვენ განვიცდით კადრების ნაკლებობას, როგორც ტურისტულ სექტორში, ასევე სარესტორნო სექტორში და ეს ზუსტად გამოდის იქედან, რომ ახალგაზრდები არ ეუფლებიან ახალ პროფესიას, არ ეუფლებიან იმ ახალ გამოწვევებს, რამაც შეიძლება მათი ეკონომიკური მდგომარეობა გაუმჯობესოს და ჩვენი ეკონომიკაც სინცაციოს. ზუსტად კადრების გადინებაზეც მინდა გკითხოთ. რეალურად პანდემიამ ერთ-ერთი უარყოფითი ფაქტორი, რაც გამოიწვია, ეს იყო კადრების გადინება ტურიზმის სექტორიდან. მათი დაბრუნება როგორ არის შესაძლებელი, თქვენ როგორ ფიქრობთ? ჩვენ ამ პრობლემებს წავაწყდით უკვე აპრილის თვიდან, როდესაც სუფასონად ამოქმედა ჩვენი ტურისტული კომპანია, ასევე ჩვენი რესტორანი და რეალურად სანთლით ვეძებდით მთელ საქართველოში, ეს იყო განცხადებებით, ეს იყო Facebook პოსტებით. ადამიანები უბრალოდ არ ვიცი სად გაქრა ეს ადამიანი, სად არიან დასაქმებულები. ბევრი გადასულია სახელმწიფო დოტაციის პროგრამაზე და უბრალოდ ერთი წლის სახში ჯომა, ალბათ ადამიანები გააზარმაცა და არავის აღარ
უნდა მუშაობა, მაგრამ ჩვენ მაქსიმალურად განახლებული სახელფასო ფონდით, განახლებული ბონუსური სისტემებით მაქსიმალურად ვცდილობთ მათ წახალისებას, რათა დაინტერესება, ეკონომიკური დაინტერესება გაიზარდოს და მაქსიმალურად შევინარჩუნოთ ის კადრები, რომელიც წლების განმავლობაში, რომელთანაც ერთად ჩვენ ვქმნიდით საკმაოდ მნიშვნელოვან პროდუქტს, ეს არის ინტელექტუალური მთავარი პოტენციალი, რომელიც სხვადასხვა კომპანიებს სჭირდება, რომ თავიდან დაიწყოს მუშაობა, განვითარდეს და მიაქციოს იმ წარმატებას, რაც წინათლებში ჰქონდა. და ერთსაც კითხავთ, რამდენად გაქვთ კომუნიკაცია სახელისუფლებო უწყებებთან აი ამ გამოწვევებზე და ასევე თუ ხართ კმაყოფილი აი ამ კომუნიკაციით პანდემიურ პერიოდში მათთან? შემიძლია ვთქვა, რომ საკმაოდ ხშირი კომუნიკაცია გვაქვს იმ უწყებებთან, რომელიც ჩართულია კონკრეტულად ჩვენ სექტორთან. ეს არის კონკრეტულად აჭარის მთავრობა, რეგიონალურ დონეზე ვსაუბრობ, ეკონომიკის სამინისტრო, ტურიზმის დეპარტამენტი. რა თქმა უნდა, არის გადაწყვეტილებები, რომელიც ადგილობრივ დონეზე აწყდება, ისეთი როგორიც არის კომენდანტის საათის თუ სხვადასხვა რეგულაციების მოხსნა. ჩვენ დღესაც გვაქვს სულ რამოდენიმე ერთ საათში გვაქვს შეხვედრა მთავრობის თავმჯდომარესთან და ნუ კვლავ დავაყენებთ იმ პრობლემებს, იმ გულისტკივილს, რაც ჩვენ სექტორის წარმომადგენლებს გააჩნიათ. ვიმედოვნებთ, რომ ჩვენი ხმა მივა ცენტრალურ ხელისუფლებამდე და თუნდაც თვის ბოლომდე, რადგან ბათუმში ტემპერატურა როგორც ტურისტული, ასე პირდაპირი მნიშვნელობით საკმაოდ მაღალია და ფიქრობთ, რომ ის რეგულაციები მოიხსნება უკვე თვის ბოლომდე, რომელიც ასე აწუხებს ჩვენ სექტორს და განსაკუთრებულ ჩვენს ტურისტებს. ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი თავართქილაძე, ტურისტული კომპანია აჭარა ტურის დამფუძნებელი იყო ჩვენთან ერთად პირდაპირ ეთერში.